გადასახადების გადახდა, კანონმორჩილება და არჩევნებში მონაწილეობის მიღება ყოველგვარი პათოსის გარეშე ფიქრობ მოქალაქის პასუხისმგებლობაა სახელმწიფოს წინაშე. ეს არის ერთადერთი ფორმა, სადაც ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხდება იმ ხელისუფლების ფორმირება, რომელმაც შემდეგ უნდა განსაზღვროს ჩვენი როგორც სოციალური ინდივიდის ყოფა და კეთილდღეობა. Ფიქრობ, ამის საუკეთესო მაგალითია გერმანია, სადაც რამდენიმე დღის წინ ჩატარდა ფედერალური არჩევნები და არჩევნებში მონაწილეობა მიიღო ამ მრჩეველთა 76%-მა. ეს არის ამ მრჩევლის საუკეთესო ქცევა და საუკეთესო ქცევის მაგალითი, თუ როგორი უნდა იყოს მოქალაქე თავისი სულისკვეთებით სახელმწიფოს წინაშე. ეს არის გერმანია, სახელმწიფო, სადაც მოგვარებული არის სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, ის პრობლემები, რომელზე ფიქრის ჯერ ჩვენ არ დაგვიწყია. Და თუ შენ არ შეგიძლია სახელმწიფოს წინაშე აიღო მცირედი პასუხისგებლობა, მიხვიდე არჩევნებზე და აფიქსირო შენი ხმა, მაშინ პრეტენზია საუკეთესო ყოფაზე, კეთილდღეობაზე სახელმწიფოს წინაშე ნუ გექნება. ასე რომ, დაიცავი COVID რეგულაციები, დაიცავი დისტანცია, გაიკეთე პირბადე, მოდი არჩევნებზე. ეს არის შენი, ჩემი და ჩვენი პასუხისგებლობა სახელმწიფოს წინაშე.